სოფელში 14 ახალგაზრდაა, 17 18 წელი და ძალიან უნდათ რომ კონდეთ ინტერნეტი და იქნებ რაღაცა იყოს, რაღაც საშველი რომ ამბავშებს ელემენტარულად რაღაც კონდეთ, რაღაც დაინახონ, ამათმაც რაღაც გაიგონ. გასართობი არაფერი არ არის ბავშვების საცოდავად, თვითონ ჯოხებს არჭობენ, სტადიონს აკეთებენ. მაგალითად ახლა ჩემი ბიჭი აი 4 კილომეტრზე დადის, შტანგაზე ვარჯიშობ, თოვლში, წვიმაში, ყინვაში. ახალ გადახი რამდენი ბავშვია და კიდე რამდენია, იცი? მოედანი უნდათ ერთი 4 ბოძი რო გააკეთო, რომ ბავშვებმა ითამაშო. ახალგაზრდა, იცი რამდენი ბავშვი არის და არ ყავს ბავშვები და ცოდვები არიან. სათამაშო მოედანს თვითონ გამგეობა იმას იზამს. გრეიდერს გაუსწორებ რა და ბოძებს კიდე იმდენი ხედავის აქვს, რომ ბოძები არ გაგიჭირდება, მაგასაც აუჩილებლად გავაკეთებ. როდის იგეთ მიმახვარი ცეთ? ძალიან მალე.